რა ხდება? რა მოხდა ქალბატონო? ზევით, ადი ზევით მეორეობა. ტელეფონის ნომერი. ქალბატონო, გისმენთ, გააკეთეთ კომენტარი რა მოხდა? არჩევნები ჩაიშალა ფაქტიურად აგერ არის ყველა აბსოლუტურად ჩემი კომისიის წევრები აბსოლუტური უმრავლესობით. ეხა ხმა მისცა აბსოლუტურად ყველამ იმას, რომ ამ უბანზე 38 უბანზე არჩევნები არ ჩატარებულა. ეს ჩატარდა აბსოლუტურად დილიდან დარღვევებით. აბსოლუტურად არის რამდენიმე სახის დარღვევა. აგერ მყავს პოლიცია, პოლიცია აგერ მყავს აბსოლუტურად ყველაფრისთვის მზად ვარ. ვინც მოვა ეხა წამოვიდე თქვენთან და მოვუყვე აბსოლუტურად ყველაფერი, რაც მოხდა და როგორც. ბატონო მირანდა, უბანს რა ვუყო, წამოვიდე მე თქვენთან. არაფერი აქ არ არის სრულყოფილი, აქ ვერაფერს ვერ წამოვიღებ ისეთ ხელჩა, რა უნდა განახოთ არ ვიცი. ყველაფერი დარღვევით არის აბსოლუტურად. მე მოვყვები იქ თქვენთან აბსოლუტურად ყველაფერს. წამოვალ თქვენთან ქალბატონო მირანდა, მე ეხლა არ ვიცი როგორ ჩანს, ყველა ერთმანეთში იყო შეთანხმებული, ასე გამოვიდა ბოლოში, გარდა ჩვენი საოლქოდან წარმოდგენილი კომისიის წევრებისა. ყუთი სადაა? ანუ ბიულეტენები დაყრილია ქვემოთ და აი ეს კონვერტებია რაც დაბლაყრია. სად არის ბიულეტენები? ბიულეტენები ეგერ არის, ერთი ეგერ აგდია. ეგერ აგდია, ეგერ. და ვინ დააგდა ეს ბიულეტენი? ერთი წუთით შეიძლება რომ პოლიციას არა, ერთი წამი. ყველაფერზე იქ მე შეიძლება რომ სიტყვა რომ ვთქვა? გისმენთ. შეეშალა ბავშვს. სამი მოქონდა, ერთი ჩადო კონვერტში და ორი პატარები ხელში დაიკავა და კონვერტი ჩააგდო. მერე ვნახე. 38. რა ვქნათ მეთქი, ასეთი მოხდა შეცდომა. მაშინ იმათ მივცე არა, იქ ხმები გიმატებულია. ივეცი ნება ცალ-ცალკე ჩაედო კონვერტში, რადგან არ დაუკარგიათ ხმა. ახლა ეს გახდა აქ მიზეზი. არის თუ არა ეს მიზეზი? და ეს ვინ არია ეს კონვერტი? ის ბავშვი გამახარია სოსო. სიტუაცია ვინ არია ქალბატონო? არავინ რა ვიცი, არ შეიძლება ასეთი ის. არა, არა. პოლიციის თავმჯდომარე ქალბატონო, მე ვთქვი, რომ ეს არჩევნები არის ბათილი. მე ვარ ამაზე პასუხისმგებელი, იმიტომ რომ არ არის შედეგი ის რაც უნდა თქვი დარღვევებზე ის დარღვევები იყო. ის აი რაც ეს არის ერთი დარღვევა. ერთი წამით, ერთი წამით. მე ეხა უნდა წავიდე. დარღვევებზე გვესაუბრება. ერთი წამით ხო შეიძლება გამატარო. ქალბატონო, კომენტარი უნდა გააკეთოთ, რატო ყრია ესენი ქვემოთ? რა ყრია ქალბატონო? ბიულეტენები და ბიულეტენები არ არის, ეს არის კონვერტები, რასაც ვთვლი. ბიულეტენები დევს ბიულეტენი, ხო, არ ვიცი ეს ეხა მოხდა არეულობა, ნამდვილად ყველაფრისთვის. ორი თვალი მაქვს, ხო? ყველაფერს ერთად ვერ დავაკვირდები. რატო დახურეთ ანუ მოხდა ის, რომ იდო კონვერტში თითო ბიულეტენიც, რაღაცა ორი, ანუ არ იყო სრულყოფილი რაც იყო, ჩათვალეს რომ ეს ყველაფერი იყო ნაციონალური მოძრაობის სასარგებლო ბიულეტენი, მერე ბოლოს აღმოჩნდა ის შედეგი, რაც არ იყო პროპორციული ხმების მიცემის. ობიექტური შედეგი არ დაიშალა, როდესაც ამოვიეს აგერ აი ნაწილები ჩადებულია პაკეტში ყველაფერი. ყველაფერი დაყრილი იყო, ჩვენი ხმები ყველაფერი აგერ არის. აგერ ეს არჩევნები და მერე რაღაცა ყველაფერი დავლუქეთ და ბოლოს აღდგა ასეთი ამბავი. მე არ ყველაფერი დაყრილია, ყველაფერი გალუქულია. არავის არაფერი არ არის. არ არის ის უბრალოდ დაიშალა. არის მოწმე აგერა ვარ ჩვენ ყველაფრის, ყველაფერი დალუქულები, ყველაფერი აგერ მოწმეები. ეს არეულობა რამოდენიმე იყო სამი კონვერტიდან ხო უნდა მოსულიყო სამი, ორი ამოდიოდა ან ერთი. რახან ეს ნაციონალების იყო, გადადიოდა ნაციონალების მხარეს 28 ყოფილიყო და თუნდაც 28 პირველი ნომერი არ გადადიოდა და ბათურიას იყო. შენ ტყუილი არ არ მეცაც დავიკეთე ტყუილი არ ილაპარაკე. არ ვიცი, ჯარია, ჯარი. არ მოურსვა, მინდა ღმერთო ზითა. სოფლის უსმინდისობა. შენ ხო არ გქონდა ნინო მუქი მინდა. ჩემამდე 50 წელი. ნინო, ხოჭა წვერ, ხოჭა, ეტერება. მუქიმები გაწრება მოყოი. გასაგები? რომ მედიას ხელს უშლი, ეგ არის გასაგები? უკავშირდები ჩამოვა და თქვენ ნებას მე არ მაქვს უღარო შემიშვა არავის. ფოტოები მოვიდა? მუთუ არ და ყურა განათლება დაგიჯდა. საოლქოს წარმომადგენელი. ზევიდან რატომ არ უშვებ ადამიანებს აქ? რომელიც აქედან წავიდა ხო? თავმჯდომარე უნდა მოვიდეს, იმის გარეშე ვერავის ვერ შევუშავ. სად წავიდა თავმჯდომარე? ზუგდიდში წავიდა. დარღვევა დაფიქსირდა საოლქოში, ამიტომ თავმჯდომარის გარეშე ვერ კომისიის წევრებთან რატო არ გვიშვებთ? ვერ შეგიშვებთ, არ მაქვს უფლება შეშვების. აქეთ რატო არ უშვებთ? რაღაც დარღვევა. აქეთ რატო არ მათ რატო არ უშვებთ? დაუძახეთ მაშინ, ჩვენ ვერ ვუკავშირდებით ტელეფონი, ან მე დაურეკეთ ქალბატონო, მე. ტელეფონი.